გამარჯობა, ამიტომ შეგიხსნით ტექსტის იარაღს. პირველ რიგში შეერჩიეთ ეს იარაღი. შეგიძლიათ ნებისმიერ ადგილას შემდეგ დააწყობოთ სურათზე და დაწეროთ ტექსტი. რადგან თეთრი ფერი მოქვს ახლა არჩეული, თეთრად იწერება და თეთრ ფონზე არ ჩანს, ამიტომ Ctrl 10 მომნიშნავს მთელს და ვირჩევ შავ ტექსტს. და როგორც ხედავთ, ძალიან პატარა ზომისაა, შემიძლია აქედან ავირჩიო დიდი ზომის ტექსტი. ხოლო აქედან დავარეგულირო ფონტი. თუ გაქვთ ჩაწერილი სხვადასხვა ფონტები, აქედან შეგიძლიათ ნებისმიერი აირჩიოთ. ამ ტექსტზე შეგიძლიათ აირჩიოთ Blending Options. შემდეგ ჩამოხვიდეთ Stroke მომნიშნოთ და ავირჩიოთ მომატოთ წითელი. რაც გარშემო შემოარტყავს ხაზს, რომელიც იქნება წითელი. შემდეგ ამას წაშლის შედეგად რაც არ უნდა დავწეროთ დაიწერება ამ ფორმატში. შეგვიძლია მაგალითისთვის ავირჩიოთ წრე. დარწმუნებული ვიყავით რომ არჩეული აქვს path. ეს შრიფტის დაჭერის შემთხვევაში სრულყოფილ წრეს დახატავს. როდესაც დაიხატება ეს წრე, შემდეგ ახლიდან ავირჩიოთ ეს იარაღი და მაუსის გადატარების დროს, როდესაც ალღოვანი ხაზი გამოჩნდება, დავაწყობოთ და წრიულად დაიწერება ტექსტი. აი ამ წრეს თუ ხედავთ, კონტროლით შეგვიძლია ეს გადავაადგილოთ. როგორც გინდა ის დავალოთ. თუ დავუშვათ შიგნით გადავწყვეტ კონტროლით, შიგნით შიდა წრეში დაიწერება ტექსტი. მრავალი გამოყენება აქვს რა თქმა უნდა ამ ტექსტს. შეგვიძლია მაგალითად დავირჩიოთ ეს და დავარეგულიროთ ტექსტ შორის მანძილი. მაგალითისთვის ჩავწეროთ 200, რომელიც დააშორებს ტექსტ ერთი მეორისგან. ხაზებს შორის გამოტოვება ადგილის, რადგან არის არჩეული 10, მაგითო ძალიან ცოტათია გამოტოვებული. მოუნიშნოთ 100, რადგან დავწერეთ ეს ჩამოვიდა დაბალ ხაზზე და შეგვიძლია ის უფრო გავზარდოთ ეს ციფრი. ტექსტის სიმაღლე დავარეგულიროთ და ასე შემდეგ. ამიტომ გაგოცილოსთვის საკმარისია საბაზისო ტექსტის გამოყენება უკვე შეგიძლიათ მომავალ შეხვედრამდე.